შვიდი დაასრულა კონგრესში სიტყვით გამოსვლის შემდეგ პეტრო პოროშენკო ამერიკის პრეზიდენტს თეთრი სახლის ოვალურ კაბინეტში შეხვდა. პრეზიდენტების აუდიენციის შემდეგ ორი ქვეყნის პირველმა პირმა მედიისთვის კომენტარი გააკეთა. ბარაკ ობამამ აღნიშნა, რომ შეერთებული შტატები მხარს უჭერს უკრაინას და ამის დასტურად ამერიკა კიევს 47 მილიონი დოლარით დაეხმარება. გარდა ამისა 7 მილიონი საერთაშორისო ჰუმანიტარული ორგანიზაციებში გადაირიცხება, რომლებიც საომარი მოქმედებების დროს დაჭრილ ადამიანებს დაეხმარებიან. თუმცა უპასუხოდ დარჩა შეკითხვა იარაღის მიწოდების შესახებ. შეხვედრის დროს ჩვენ კიდევ ერთხელ დავადასტურეთ მხარდაჭერა უკრაინის მიმართ. ჩვენ ქვეყანას გაუწევთ დახმარებას, როგორც ეკონომიკური, ასევე უსაფრთხოების კუთხითაც, იმისთვის, რომ მათ შეძლონ ეკონომიკური პრობლემების მოგვარება და ეფექტურად დაიცვან თავი აგრესიისგან. ასევე ჩვენ გავაგრძელებთ საერთაშორისო საზოგადოების მობილიზებას იმისთვის, რომ რუსეთმა დაინახოს, რომ უკრაინას ყველა მეზობელთან კარგი ურთიერთობა სურს. ჩემი როგორც უკრაინის პრეზიდენტის მთავარი პრიორიტეტი უკრაინელი ხალხის, ამერიკელი ხალხის, ამერიკის პრეზიდენტის წინაშე არის მშვიდობა და ეს ერთადერთი გზა არის, რაც ჩემი ქვეყნის აღმოსავლეთ რეგიონებში ვითარების დეესკალაციაა შესაძლებელი. იმედი მაქვს, მინსკის დიალოგი გაგრძელდება და მოახერხებთ აღმოსავლეთ რეგიონებიდან მოსახლეობის გამოყვანას იმ რთული ვითარებიდან, რომელშიც ახლა იმყოფებიან. ტერორისტულმა გაერთიანება ისლამურმა სახელმწიფომ მათ ყეობაში მყოფი კიდევ ერთი ადამიანის ვიდეო მიმართვა გაავრცელა. ამჯერად ისლამისტებმა მას ვიდეობლოგის წაყვანა აიძულეს. მასალაში ბრიტანელი ფოტოკორესპონდენტი ჯონ კენტლი, რომელიც სირიის საზღვარზე 2012 წლის ნოემბერში გაიტაცეს, აცხადებს, რომ მას არაფერი აქვს დასაკარგი და საკუთარ მომდევნო მიმართვებში იმის შესახებ მოყვება, როგორ ამზადებს დასავლური მედია საზოგადოებას ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ საბრძოლველად. აღნიშნული ინიციატივა საპილოტო ვერსიად ითვლება. მანამდე ტერორისტებმა რამდენიმე ვიდეო მიმართვა გაავრცელეს, სადაც ტყვედ ჩავარდნილ ადამიანებს სიკვდილით ჯიდნენ. საფრანგეთი მზად არის დაჯგუფება ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ, ავია დარტყმებს შეუერთდეს. ეს განცხადება ქვეყნის პრეზიდენტმა ფრანსუა ოლანდმა გააკეთა. მან აღნიშნა, რომ საფრანგეთი მხოლოდ საავიაციო იერიშებში მიიღებს მონაწილეობას და არ გაგზავნის ერაყში სახმელეთო ძალებს. საფრანგეთი ასევე გამორიცხავს ისლამისტი ექსტრემისტების წინააღმდეგ სირიაში მიმდინარე საავიაციო ოპერაციებში მონაწილეობას. ფლორიდაში კი მამაკაცმა საკუთარი ქალიშვილი და 6 შვილიშვილი მოკლა. შემდეგ კი სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა. ტრაგედია, რომლის ჩადენის მიზეზიც უცნობია, ფლორიდა შტატის ქალაქ ბელში მოხდა. სამართალდამცველებმა მოახერხეს მკვლელის მისი იდენტიფიცირება. ის 51 წლის დონ სპირიტია, რომელმაც მკვლელობის ჩადენის შემდეგ პოლიციაში დარეკა. შემთხვევის ადგილზე მისულმა სამართალდამცველებმა მასთან მოლაპარაკებების დაწყება სცადეს, თუმცა რამდენიმე წუთში სპირიტმა თავი მოიკლა. ცნობილი გახდა, რომ 2001 წელს მან 8 წლის შვილი მოკლა, თუმცა მაშინ მომხდარს უბედური შემთხვევის კვალიფიკაცია მიანიჭეს. და ბოლოს, ასობით ადამიანის ევაკუაცია განხორციელდა სერბეთში. ძლიერი წყალდიდობის გამო ვრცელდება ინფორმაცია ერთი დაღუპულის შესახებ. სტიქია ქვეყნის აღმოსავლეთ რეგიონებს დაატყდა თავს. გადაუღებელი წვიმის გამო რამდენიმე დასახლებული პუნქტი მთლიანად წყლით არის დაფარული. ადგილობრივების გამოსაყვანად მაშველები ნავებს იყენებენ. ოპერაციაში ასევე სამხედროებიც არიან ჩართული. ბოლო ინფორმაციით რეგიონთან დარღვეულია სატრანსპორტო მიმოსვლა. ეს გახლა ჩემთვის არსებული ბოლო ინფორმაცია, მე ვარ შაბათამდე გემშვიდობთ. დიდი მადლობა, ეს იყო დავით ლაბაძე. თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში ხვალ ალექსი მაჭავარიანის 100 წლისთავისადმი მიძღვნილი საიუბილეო კონცერტი გაიმართება. საღამოზე, რომელშიც ცნობილი ქართველი და უცხოელი მუსიკოსები მიიღებენ მონაწილეობას, კომპოზიტორის საწარმოებები შესრულდება. შედგება ალექსი მაჭავარიანის შესახებ რეჟისორ ნანა კიკნაძის მიერ გადაღებული ფილმის პრემიერაც კონცერტი კულტურის და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით იმართება. მიიღებენ მონაწილეობას გორის გოგონათა გუნდი, რომელიც იმღერებს ამ კონცერტში და გახსნის კონცერტს. ჩამოვიდა ნიუ-იორკიდან არაჩვეულებრივი მევიულინე იგორ პიტაზიანი, რომელიც დაუკრავს საველენო კონცერტს და ჩვენს თბილისის ოპერის თეატრის ორკესტრი და მე შევასრულებთ ნაწილებს ბალეტიდან ოტელო, ქართულ საზეიმო უვერტიურას. იქნება ასე ვთქვათ დასკვნითი კონცერტი, სადაც ძალიან საინტერესო მუსიკოსები არიან ჩამოსული და გარდა ამისა იქნება ფილმის ჩვენება, რომელიც გადაიღო ნანა კიკნაძემ ალექსი მაჭავარიანის შემოქმედებაზე. ვფიქრობ, რომ მსმენელი მაყოფილი დაგვრჩება ძალიან. На
ოპერაციები გრანდი თავს კარგად გძობს. 10-ათიანი ქირურგიული ჩარევის, ანესთეზიის და კბილის ამოღების შემდეგ მას ნარკოზიდან გამოსვლა გაუჭირდა, თუმცა საბოლოოდ ყველაფერი კარგად დასრულდა. გრანდი ფეხზე ვერ დგებოდა, ის მაშველებმა აყენეს. შეგახსენებთ, რომ თბილისის ზოოპარკის ფინადარ 18 წლის სპილოს, რომელიც ერევნიდან თბილისში ზაფხულში ჩამოიყვანეს, ურთულესი ოპერაცია ჩაუტარდა. გრანდს ყვის ძვალთან ახლოს მდებარე ეში ჰქონდა მოტეხილი. ეშის ამოსაღებად კი ოპერაციის გაკეთება გახდა აუცილებელი. ფეხზე დადგა, რაც ნიშნავს, რომ თქვა გაცილებით უკეთესი მდგომარეობა არის, თავარი რისკები უკვე დასრულდა და იმედია ხა ყველაფერი კარგად გასატება. დიდი ხნის წოლა მისთვის არის დამღუპველი. სწორედ ხა სახიფათო იყო, სწორედ ეს წოლა და არა მდგომარეობა. მდგომარეობა ნორმალური იყო, სტაბილური იყო, სულ თქვა პულსი, ტემპერატურა ყველაფერი ნორმაში იყო. ერთადერთი პრობლემა იყო, რომ არ დგებოდა ფეხზე. მომბე ამი დასრულებულია, ჩვენ სულ რამდენიმე საათი დგემში დაბებით. დროებით.